გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე თუ როგორ დავადოთ პროტექშენი, ანუ შეზღუდვა, ანუ დაცვა დოკუმენტს. რამოდენიმე ტიპის დაცვა არსებობს, ერთ-ერთი გახლავთ ფაილზე პაროლის დადება, ნაწილი ახლავთ კონკრეტულ უჯრებზე პაროლების დადება და ასე ვთქვათ დაცვა და შიტებზე პაროლის დადება, ანუ დაცვა. გავყვეთ პირველს, პირველი გახლავთ როგორ დავადოთ ფაილს პაროლი და მიიყოს პაროლი 1, 2, 3. ამისათვის შევდივართ ფაილ მენიუში, შემდეგ გვირჩევთ ბზანებას Protect Workbook-ი, შემდეგ ვაძლევთ ბზანებას Encrypt with Password და ვაძლევთ პაროლს 1, 2, 3. კლავ OK და 1, 2, 3, იმიტომ რომ გავიმეორებთ რამდენად პაროლი. OK და ეს იმას ნიშნავს, რომ პაროლი ახლა დაცულია, თუ მას თავიდან გავხსნით, აუცილებლად მოგვთხოვს ამ პაროლის შეფანას. წინამორბედ შემთხვევაში ფაილი არ გაიხსნება. თუ პაროლი დადებული აქვს და გვინდა მოუხსნათ, მაშინ უნდა ჩამოშავოთ ისევ იგივე მენიუ, ავირჩიოთ ისევ იგივე ბრძანება და უკვე ჩვეულებრივ უბრალოდ წავშალოთ ეს პაროლი. დავაწყოთ OK-ის და უკვე პაროლი მოხსნილი აქვს ამ ნაწილზე. რაც შეეხება თავად შემდეგ ამოცანას, რომელშიც გვეუბნებიან, რომ მოცემულშიც დაადეთ შეზღუდვა, ისე რომ მხოლოდ F20 უჯრაში იყოს მონაცემების კორექტირება შესაძლებელი. თავდაპირველად ექსელი როდესაც იქმნება, ყველა უჯრა არის თავისი შიდა პარამეტრის მიხედვით ლოკირებული, ანუ დაკეტილი, ასე ვთქვათ, ბლოკირებული და მოდით ნახოთ, მაგალითად F-მეოცე უჯრა. როდესაც ვდგებით F-მეოცე უჯრაზე და ვაწვევით მარჯვენა ღილაკს, გამოსულ Format Cells მენიუში ხვდება Protection ჩანართი. Protection ჩანარჩი locked არის მონიშნული. შეგვიძლია ახლა ამას გავუთიშოთ მონიშნვა, დავიჭირეთ OK ღილაკს და მხოლოდ ეს უჯრა არის არალოკირებული. დანარჩენი ყველა ლოკირებულია. ამ ახლა გადავდივართ მენიუში სახელად Review და ვირჩევ ბზანებას Protect Sheet. გამოსულ პანჯერაში შეგვიძლია დავადოთ პაროლი, მაგალითად 1, 2, 3 და გვქონდეს მონიშნები ჩართული Select Locked Cells და Select Unlocked Cells. ანუ შეგვეძლოს მონიშნა როგორც ბლოკირებული, ასევე არაბლოკირებული უჯრები. დავაჭიროთ OK ღილაკს და გავიმეოროთ პაროლი 1, 2, 3. OK-ზე დაჭერის შემთხვევაში უკვე თქვენ ხედავთ, რომ ყველგან ისევ ჩვეულებრივ მონიშნა ხდება, მაგრამ სხვა უჯრაში ტექსტის შეყვანა შეუძლებელია. ხოლო თუ დავდგებით F-მეოცე უჯრაზე, აქ კი ვნახავთ, რომ ტექსტის შეყვანა შესაძლებელია. აი როგორც ხედავთ, შევიდა, სხვაგან ხედავთ, რომ ვერ შედის ტექსტი, რაც ჩვენ გვინდა. მესამე ამოცანაში გვეუბნებიან, რომ მოცემულშიც დაადეთ შეზღუდვა, ისე რომ მხოლოდ F-ოც უჯრაში იყოს მონაცემების კორექტირება შესაძლებელი და ამავდროულად ვერ დავდგეთ სხვა უჯრებზე. კვლავ იგივე მოქმედებები F-მეოცე უჯრაზე, მარჯვენა ღილაკი Format Cells, Protection-ში ისევ გაუთიშოთ Lock ჩანართი, მივცეთ OK და დავადოთ Protection-ი. Review menu-დან Protect Sheet-ზე დაჭერისას შეგვიძლია კვლავ 1 2 3 ავირჩიოთ, თუმცა აი ამ შემთხვევაში უნდა გავთიშოთ ბზანება Select Locked Cells. პირიქით გათიშვა შეუძლებელია, ანუ თუ ზედა გინდათ ჩართოთ, ქვედა ავტომატურად ჩაირთვება. მოკლედ, მხოლოდ ქვედა შეიძლება იყოს ჩართული და ზედა არა. დავწერთ OK-ის, გავიმეორებთ პაროლს 1 2 3 OK და ეს იმას ნიშნავს, რომ ნახეთ ვერ ვეხებით ვერც ერთ უჯრას. მხოლოდ ამ უჯრაზე შეგვიძლია შეხება და ახაც აიმე ტექსტის შეფანა. ასევე გეტყვით, რომ მეოთხე ამოცანაში გვეუბნებიან, რომ მოცემულშიც დავადოთ შეზღუდვა, ისე რომ მხოლოდ N-სვეტი ან მეათე მწკრივი ან F-მეოცე უჯრა იყოს მონაცემების კორექტირებით ღია. შეგვიძლია მოვნიშნოთ F-სვეტი, დავაწყოთ მარჯვენა ღილაკს, N-სვეტი უფრო სწორად, N-სვეტი, დავაწყოთ მარჯვენა ღილაკს Format Cells-ი და მივცეთ ლოკი, ანუ გავუთიშოთ, ანუ მოგხსნათ ეს ლოკირება. შემდეგ დავაწყოთ, ნახოთ, გადავამოწოთ მეათე ქვაქს თუ არა მოხსნილი. შევდივართ Format Cells-ში და ახაც როგორც ხედავთ, მოხსნილია, თუმცა გადავამოწოთ მაგალითად მე-12. აი Format Cells-ი და მე-12 უკვე არის ჩართული, ოღონდ აი ესეთი სიმბოლო, იმიტომ აქ რომ თანაკვეთაში მოყვა N-ის ერთ-ერთი უჯრა, რომელიც არის უკვე მოხსნილი. თუ მხოლოდ და მხოლოდ ანუ N-ის გარკვეულ რაოდენობის, უბრალოდ მე-12 სტრიქონის გარკვეულ რაოდენობის უჯრებზე შევამოწმოთ Format Cells, ნახავთ, რომ აქ ჩვეულებრივად არის ლოკირებული. ასევე ვნახოთ F-მეოცე უჯრაც, გადავამოწმოთ რა რეჟიმშია და როგორც ხედავთ Format Cells-ზე ხელის დაჭერისას გამოდის, რომ აქ ლოკი ჩართული. აი ეს ლოკი მოვხსნათ და დავაწყოთ OK ღილაკს. ახლა დავადოთ პაროლი Protection-ი 1 2 3 და გვეუბნებიან, რომ კორექტირება შესაძლებელი იყოს მხოლოდ ამ უჯრების, თუმცა მონიშნები სხვა უჯრების შესაძლებელია. ამიტომ უნდა დავტოვოთ ორივე ჩართული. დავწვით OK ღილაკს, გავიმეოროთ პაროლი და ვნახავთ, რომ N-სვეტში მონაცემების შეყვანა ხდება, მაგრამ O-სვეტში მონაცემების შეყვანა არ ხდება.
ანალოგიურად მე-10 სტრიქონში მონაცემების შეყვანა ხდება, მაგრამ ქვემოთ მონაცემების შეყვანა ვერ ხდება, ხოლო F-20 უჯრაზე იმ მონაცემების შეყვანა აქაც შესაძლებელია. შემდეგ გადავიდეთ მე-5 ამოცანაზე, სადაც გვეუბნებიან იგივე ამოცანას, უბრალოდ არ უნდა იყოს შესაძლებელი სხვა უჯრებზე დადგომა. N-სვეტი შევამოწმეთ ფორმაციალში თავისუფალია ლოქისაგან, მე-10 სტრიქონი შევამოწმეთ და ნახავთ, რომ თავისუფალია, და ასევე შევამოწმოთ F-20 უჯრა. ნახავთ F-20 უჯრაზე ფორმაციალში და ლოკირებულს გავუთიშავთ. მივცემთ OK და დავადოთ protection. Protection 1-2-3, უბრალოდ select locked cells-ი გავთიშოთ, დავჭიროთ OK-ის, გავიმეორებთ პაროლი და ახლა ნახავთ, რომ დანუ გებით მხოლოდ ამ უჯრებზე, ან აი ამ უჯრებზე, რაც იყო არა ლოკირებული, და ასევე ვდგებით F-20 უჯრაზე. თუ გვინდა მოხსნა აი ამ ბლოკირების, მაშინ უნდა მივცეთ ისევ unprotect sheet-ი. დავაჭიროთ 1-2-3 და უკვე მოეხსნება, რაც ნიშნავს, რომ უკვე სხვაგანაც შევძლებთ მონაცემების შევსებას. მე-6 ამოცანაში კი გვეუბნებიან, რომ მოცემულ შიტზე დადეთ შეზღუდვა ისე, რომ მხოლოდ N-სვეტში, ან მე-10 მწკრივში, ან F-20 უჯრაში იყოს მონაცემების კორექტირება შესაძლებელი. სვეტისა და მწკრივების წაშლა, ჩამატება, რომ იყოს შესაძლებელი და ასევე ფორმატირება ნებისმიერი უჯრის. ამ შემთხვევაში ჩვენ ვამოწმებთ კვლავ N-სვეტი ფორმატ ცელსი და ხედავთ, რომ არის unlocky, ასე ვთქვათ, მიცემული. შემდეგ მე-10 სტრიქონს ვამოწმებთ და აქაც ხედავთ, რომ მოხსნილია, და F-20 უჯრას მოუხსნით ახლა ჩვენით ფორმატ ცელსი და აი მოხსენით. Protection-ის დადების დროს ვიცით, რომ უნდა შევეხოთ ყველაფერს, ამიტომ 1-2-3 ვადებთ პაროლს და ასევე ვიცით, რომ შესაძლებელი უნდა იყოს როგორც ჩასმა, ასევე სვეტისა და სტრიქონის, ასევე უნდა შეგველოს წაშლა სვეტისა და სტრიქონის. და ასევე უნდა გქონდეს ფორმატირების პარამეტრი, რომელიც გახლავთ format cells-ი. დავაჭიროთ OK relax, ანუ ეს არის ისენი, რაც ნებადართულია, აქ სამწუხაროდ ყველა ბზანება არ არის მოცემული Excel-ში, ანუ გარკვეული რაღაცების გაკეთება შესაძლებელია, გარკვეულის არა. Ну, როგორც ხედავთ, პაროლი უნდა კვლავ გავიმეოროთ და თუ შევიყვანთ მონაცემებს, ხედავთ, რომ ეს მონაცემები შედის. მაგრამ აქეთ მონაცემები უკვე არ შედის. ახლა შევიყვანოთ მე-10 სტრიქონში მონაცემები და მაგალითად D-სვეტი ამოშალოთ. მარჯვენა ღილა კი დილითი. ეს ბზანება არ იქნებოდა გააქტიურებული იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ არ გვექნებოდა protection-ის დადების დროს delete column-ი ჩართული. და ანუ ამ შემთხვევაში გვიგდებს იმას, რომ მისი წაშლა შეუძლებელია. გამომდინარე იქიდან, რომ ამ სვეტში არის მოცემული დაპროტექტებული უჯრები. ხოლო თუ დავადგებით N-სვეტს და მივცემთ მარჯვენა ღილა კი დილიტს, მაშინ ნახავთ, რომ N-სვეტი, რომელიც იყო გახსნილი, და მე-10 სტრიქონი, რომელიც ასევე იყო გახსნილი, დაიშლებიან. ხოლო დანარჩენი სტრიქონები და დანარჩენი სვეტები, მათ შორის თუნდაც N-ი უკვე ახალი N-ია რეალურად, ის უკვე არ გვაძლევს წაშლის საშუალებას. რაც შეეხება შემდეგ ამოცანას, აქ გვაქვს უკვე ფორმულის ტიპზე საუბარი. მაგალითად გვაქვს რაღაცა დოლარის კურსზე ხელფასები ლარებში და გამოვიანგარიშეთ მაგალითად როგორ ლარის ვაკონვერტირებთ დოლარში. გვაქვს ყვითელი და მწვანე ტიპის უჯრები. ყვითელი უჯრები მარჯვენა ღილა კით ფორმატ ცელში ლოკირებულია, ხოლო მწვანე უჯრები ფორმატ ცელში ლოკირებულიცაა და hidden-იც ჩართული აქვს. ახლა ნახოთ, რას ნიშნავს. მაგალითად დავადეთ protection-ი 1-2-3 მარჯვენა ღილა კით, მე უბრალოდ OK და კიდევ 1-2-3 და ნახავთ, რომ აი ამ უჯრებს ვეხებით, კორექტირება რასაკვირველია არ შეგვილია, მაგრამ განსხვავება იმ მწვანე ყვითლისაგან იმითი განსხვავდება, რომ ფორმულის ძოლში ვხედავთ, რა ფორმულა წერია ყვითელ უჯრაში, ხოლო მწვანე უჯრაში კი ფორმულა არ წერია. რაც შეეხება მერვე ამოცანას, აქ კი გვეუბნებიან უკვე, რომ დავაპროტექტოთ workbook-ი, ანუ რაზეა საუბარი. მაგალითად მარჯვენა ღილა კით ბზანებები delete, insert, rename და ასე შემდეგ იყოს დაპროტექტებული. დავაწვეთ protect workbooks, დამსულ პანჯარაში შევიყვანოთ პაროლი 1-2-3, გავიმეოროთ პაროლი და ვნახავთ, რომ აღარ არის შესაძლებელი არც ჩამატება, არც წაშლა, სახელის გადარქმევა, mover copy. ერთადერთი გვაქვს unprotect sheet-ი, რომელსაც აი კვლავ შევიყვანთ 1-2-3 და გამოჩნდება unprotect. ახლა მაგალითად დავმალოთ რამდენიმე სვეტი, რამდენიმე sheet-ი. მარჯვენა ღილა კი მივცეთ ბზანება hide, ანუ ამ შემთხვევაში და protection-ებული გვაქვს და მოუხსნათ ეს protection-ი და ანუ მივცეთ მაგალითად hide.
შემდეგ დავუშვათ, გავაკეთოთ ესეთი ბრძანება, protect workbook 1 2 3, კლავ 1 2 3 და მარჯვენა ღილაკზე მიცემისას unhide არჩანს და ვერ წყდებით საერთოდ დამალული აქ რამე თუ არა აქ დამალული, იმიტომ რომ თუ protection-ს მოუხსნით და ისე დავაწყობით მარჯვენა ღილაკს, აი ამ დროს უკვე unhide ჩანს და ვხვდებით რომ რაღაც დამალულია და შეგვიძლია გამოვაჩინოთ. მადლობა ყურადღებისათვის, ეს იყო სრული ვიდეო protection-ის თემასთან დაკავშირებით.